Kide vertkar gagwi martla da tan ar gagwi martla. Sul akhlakhans Israel arkeologemba sionistaze gatkharebis dros aghmoachines utsnobi kompleksis nashtebi, romlis ertet otakhshi mozaikur yatakze აღმოჩნდა ბილინგური წარწერა ბერძნულ ქართულ. ბერძნული წარწერის ტექსტი შედარებით უკეთესად არის შემონახული და მას კითხულობენ მისი აღმოჩენები, როგორც ქრისტე შეეწიე ამბა მელ, მელეტი, ალბათ სახელი სავარაუდოა. ხოლო ქართულში სულ რამოდენიმე ასო არის შემორჩენილი, თავში არის აკარაგმებული მაცხოვრის სახელი ქე, ანუ ქრისტე, შემდეგ კარაგმის ნიშანი და როგორც ჩანს უნდა იყოს სიტყვა შეეწიე დაკარაგმებული და მეორე ხალზე ჩანს ასო ნიშანი მ, სავარაუდოდ იგივე სახელის მელ, მელეტის პირველი ბგერა. ძალიან საინტერესოა, ბილინგური წარწერა ჩვენ უნდა გქონოდა ბირერკუთშიც, მაგრამ იქ წაშლილია და მხოლოდ ბერძნული ასოებია სამი თუ ოთხი გადარჩენილი, ხოლო თავში ერთი ქართული. უფრო მნიშვნელოვანი ის არის, რომ ძეგლის აღმომჩენი მიხაილ ჩერმინი თვლის, რომ ეს არის, ეს კომპლექსი წარმოადგენს იმ პირველ მონასტერს, რომელიც პეტრე იბერმა გალავნის შიგნით დააარსა და რომელიც იბერთა სახელით იყო, იბერთა მონასტრის სახელით იყო ცნობილი. შემდგომშიც კერძოდ პროკოპი კესარიელი მოგვამცნობს ამას და კიდევ ადგილზე აღმოჩენილი ორი ბერძნულ წარწერაც იხსენიებს ამ იბერთა მონასტერს სიონის მთაზე, ანუ დავითის კოშკთან ახლოს. ძალიან საინტერესო აღმოჩენაა, რათუ ეს მართლაც პეტრე იბერის დაარსებული ის პირველი მონასტერია, უთუმეტეს მისალოცია ქართული საზოგადოებისთვის.